თბილისის ვასო აბაშიძის სახელობის ახალი თეატრი ახალ სივრცეში მოღვაწეობას ამბიციური პრემიერით იწყებს. სოფოკლეს ოიდიპოს მეფე. ანტიკური ლიტერატურისა და ბერძნული მითოლოგიის ყველაზე ტრაგიკული პერსონაჟები და არქეტიპები. გმირები და ამბავი, რომელსაც საუკუნეები ამუშავებენ მწერლები, თეატრისა და კინოს რეჟისორები და ფსიქოანალიტიკოსები. ბედისწერასთან უიმედოდ მებრძოლი ადამიანები, რომლებიც დღეს პანდემიურ რეალობაში ისეთივე ახლობელი და ნაცნობია, როგორც ანტიკურ თებეში, ქალაქში, რომელსაც უკურნებელი სენი მოედო. რისკის მოსვლას სამსახურებით ხელში. ან და აკადემიკ ჩამოსტარტ რაცა მთელ ქალაქს უკურნებელი შეხედვისე. რადგან მოყვედით მე თქვენ გამსვლის ამის გაგება. იღუპება ქალაქი მეფე. სისხლის მომებში ჩაძირული იხრჩობა ხალხი. მადლობა. თესლში ველყება მოსა. ხმება ბავშვს, ადამიან ჯოხები. ეს ისეთი არტეფაქტული მეხსიერება და ამბებია და სიუჟეტებია და პერსონაჟებია, რომლებიც ყველაში ცოცხალია რა. ეს არ არის რამე მივიწყებული, ან ეს არ არის რაღაცა ძველი, რომელიც არ არსებობს რა და რაღაცა დამარხულია რა. ეს არის ყოველდღიურობა, რომელსაც ან ვიღებთ, ან არ ვიღებთ რა. მე რარულებით მაქვს ნათამაშები, თუნდაც გერტრუდა ცოტა შეიძლება ლედი მაკბეტიც ყველაფერი აქედან არის, ესე მგონია, რომ განსაკუთრებით გერტრუდა, ნუ აი აქედან ოიდიპოსიდანაც არის, შეიძლება მარტო ოიდიპოსია ინსპირაცია. მე ვთამაშობ როგორც ადამიანს, რომელსაც არანაირ წინათგრძნობა არ აქვს, არ ჩვეულებრივ ცხოვრობს და მე ესე აი ესე მართება. პიესისა და მითების მიხედვით საზარელი წინასწარმეტყველება, მიუხედავად გმირების მცდელობისა, შეეცვალათ ბედისწერა მაინც ახდა. თებეს მეფე ოიდიპოსია, ის ვინც მამამისი ლაიოსი მოკლა და დედა იოკასტე ცოლად შეირთო. ადამიანები ღმერთების წინაშე უძლურნი აღმოჩნდნენ. მთავარი კითხვა არის ალბათ ის, რომ რამდენად შეგიძლია ადამიანს შეცვალო შენი ბედისწერა, შეცვალო შენი გარემო, შეცვალო შენი თავი. და რამდენად არის ადამიანი თავისუფალი ამ არჩევანში. ძალიან უიმედო პიესაა ადამიანისთვის, მაგრამ მე მგონია, რომ არ ვიცი, ადამიანს მაინც შეუძლია, რაღაც მაინც შეუძლია. ვეცადეთ, რომ ეს ისტორია ადამიანს შეეხოს. აი მიუხედავად ამ ყველაფერსა, რაც გადაგხვდა თელენ ტრაგიკული მოვლენებისა, ეხლა რაც ბათუმში მოხდა, აი მიუხედავად ამისა, რომ როგორ უნდა შეეხოს ადამიანს ისტორია. როგორც თეატრის ისტორიკოსები გვიყვებიან, ქართულ სცენას ოიდიპოსის გენიალური დადგმები ახსოვს. აკაკი ხორავას, აკაკი ვასაძის, ეროსი მანჯგალაძისა თუ სერგო ზაქარიაძის მონაწილეობით. თუმცა მეოცე საუკუნემდა პანდემიურმა რეალობამ თანამედროვე თეატრი ახალი გამოწვევების წინაშე დააყენა. სწორედ ამ გამოწვევებსა და რეალობაზე პასუხია დავით დოიაშვილის წარმოდგენა. ჩვენ ვთვლით, რომ პოსტპანდემიური კი არა, პანდემიური მაყურებელი არ უნდა იყოს უბრალოდ მაყურებელი, უნდა მონაწილეც გახდეს და ალბათ ამით გაიქნება გამორჩეული ეს სპექტაკლი. და რაც შემიძლია ვთქვა არის, რომ მე მგონია, რომ ცოტა უჩვეულო რამე ელის მაყურებელს, არ ვიცი, კარგი ცუდი ეს მაყურებელმა განსაზღვროს, მაგრამ ორდინალურ სივრცეში ვერ მოხვდება. როგორი იქნება ეს არაორდინალური სივრცე და დავით დოიაშვილის არაორდინალური ოიდიპოსი? ეს უკვე ვასო აბაშიძის სახელობის ახალ თეატრში მისულმა მაყურებელმა თავად უნდა განსაზღვროს.